სამთაწყაროში მომხდარ ინციდენტს სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლობა გამოეხმაურა დავით მანაგაძის განცხადებით. ყველა სახის ეწოლა დაუყოვნებლივ უნდა აღიკვეთოს. მისივე თქმით, სახალხო დამცველის წარმომადგენლები მუდმივად აკონტროლებენ სამთაწყაროში განვითარებულ მოვლენებს. დღეს დილიდან კი დედოფლისწყაროს პოლიციაში რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა ხოზრევანიძეების ოჯახის წევრების დაკითხვა. ინციდენტი სამთაწყაროში პარასკევის ლოცვის დასრულების შემდეგ მოხდა. ადგილობრივები მუსლიმანური სამლოცველოს სულიერი წინამძღოლის სულიკო ხოზრევანიძის სახლში მივიდნენ და სამლოცველოში ლოცვის ჩატარება აუკრძალეს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი სოფლის დატოვება მოსთხოვეს. სამთაწყაროს მოსახლეობა აცხადებს, რომ ბოლო დროს სოფელში განვითარებული მოვლენების მიზეზი ახალი სამლოცველოს გახსნა და ყოველ პარასკევს სამთაწყაროში სხვადასხვა რეგიონიდან მუსლიმანური მრევლის ჩამოყვანა გახდა. ლოცვა ჩატანა შვიდ მდგომარეობაში, შემდეგ მოვედით სახლში, საღამოს 6 საათის შემდეგ მოვიდა სოფლიდან ხალხი, შემოვარდა ეზოში და მოთხოვნებით, რომ უნდა დატოვო თაქაურობა. 24 საათში უნდა დაცალოთ. პოლიცია თვითონ იქ იყო. მაგრამ რო ყოფილიყო პოლიცია, ეგრე არ გაგოჩერდა. მოთხოვნა ის იყო, რომ რატომ მოხავის ხალხი, კაცო, თვითონ თუ ეს არის წინააღმდეგი არის, ამ მარტო არ უნდა თუ სამი კაცი ვერ პოულობენ სოფელში, რომ შევიდეს და ხანსაიდან მოყავრო, ხანსაიდან ის ხალხი. ხანვი მოყავ, ხანვი და ეგ არ გვაწყობს ჩვენ. ჩვენ გადავამოწმეთ ინფორმაცია და პოლიციას დაწყებული აქვს წინასწარი გამოძიება. და ამ ეტაპზე მოწმეების დაკითხვა მიმდინარეობს. შესაბამისად პოლიციამ უფრო აქტიურად უნდა მიიღოს ზომები ამ ყოლაფის ახსაკვეთად და არ უნდა დაუშვას ნებისმიერი იქ მაცხოვრებელი მუსლიმი იქნება ქრისტიანი თუ ნებისმიერი საწმენდის ადამიანი ნებისმიერ ადამიანზე ზეწოლა ნებისმიერი ფორმით და ნებისმიერი სახით ზეწოლა.